ვეგასში სად მივდივართ? ვიგთან უნდა ვიყოთ. ვიგი არა? მაშ ასე, შეხედე ფრენჩი. შენით ნახე. მოიცადე. ვეგასი რიგში მეორეა. პირველად ვეგასში რატომ მივდივართ? და მალ რისი ვინ არის? დაიმახსოვრე ფრენჩი, საქმე ყოველთვის სახლიდან შორს უნდა დაიწყო და უკანა გზა უნდა გაიკვალო. მალ რისი? მალ რისი ლუიზიანაში ყველაზე პატიოსანი ქალი იყო. მამამისი აქ მაშინ გადმოვიდა, როცა პატარა იყო. და უკრაინელი კრიმინალების ოჯახისთვის მუშაობდა. ყველაფერი სუფთა არ იყო და ერთ დღესაც ზურგს უკან მტერი გაუჩნდა. შუა 80-იანები იყო. მალე 20 წლის იქნებოდა. ოჯახში ჯაშუშად მუშაობდა. ჭკვიანი გოგონა, ყველაფერი იცოდა. ფული სად მიდიოდა, გვამები სად იმარხებოდა. რაღაც დროის შემდეგ უფრო გაძლიერდა. ნელა, მაგრამ წარმატებულად ძალიან მდიდარი და ძლიერი გახდა.